გამარჯობა, მე ვარ მაიკო მეკოკიშვილი, პითონის კურსის ლექტორის ასისტენტის აკადემიაში. ჩემი გამოცდილება დაახლოებით 1 წლის წინ დაიწყო, როდესაც პითონის კურსი დავამთავრე და გავხდე ლექტორის ასისტენტი. ეს იყო სრულიად განსხვავებული გამოცდილება, რომელსაც ვერასდროს ვერსად ვერ შეიძენ. ძალიან ბევრ ახალ ადამიანთან მიწევდა კომუნიკაცია, ახალი უნარების განვითარება, რომელიც ჩემთვის ყველაზე დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იყო. პითონის კურსი არის სრულიად დამწყებებისთვის, რომლებიც არ იციან არაფერი საერთოდ დაიწყებენ ნოლიდან. კურსი მოიცავს დავალებებს, პრაქტიკულ მეცადინეობებს, კითხვებს და ასევე ჩემი როლი ამ კურსზე არის mentorship-ის ნაწილი, სადაც ადამიანებს ვეხმარები თითოეული დავალების სწორად გააზრებაში, რაღაცა პრობლემების მარტივად გადაჭრაში. კურსის ძირითადი გამოწვევა არის ადამიანების მოლოდინები. იმიტომ რომ ყველას გონია პროგრამირების სწავლა ძალიან მარტივი, გონია რომ ერთ კურსს დაამთავრებს და უკვე საფუძვლად ეცოდინება ყველაფერი. მაგრამ ეს ისეთი სფეროა, როცა ყველაფერი სისწრაფით ვითარდება, შეიძლება ჩამორჩე მოვლენებს, ამიტომ არ იქნება ეს გზა მარტივი, ვინც ნოლიდან იწყებს ყველაფერს. კურსის დაწყებამდე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ გაიაზროს ადამიანმა ნამდვილად უნდა თუ არა ამ კურსის დაწყება. შესაბამისად, ინიშნება ხოლმე დამატებითი კონსულტაციები ლექტორის ასისტენტთან ან ლექტორთან. ნებისმიერ მსურველს, ვისაც კურსის დაწყება უნდა, შეუძლია გაიაროს კონსულტაცია ჩემთან და ერთად მიმოვიხილავთ ყველა საკითხს, რაც ამ კურსს ეხება. შეუძლია დაფიქრდეს, ნამდვილად უნდა თუ არა ამ კურსის აღება, შეძლებს თუ არა, ან იქნება სულ სხვა მიმართულება ინტერესებს. ამიტომ ამ მხრივ არ იქნება შეზღუდული, ნებისმიერ დროს შემიძლია პროფესიული ორიენტაცია გაუწიო, მასალებით დავეხმარო და ჩემი წვლილი შევიტანო მის კარიერულ წინსვლაში. ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ქონდეს თავისი ინდივიდუალური გზა წარმატების მიღწევისთვის და ეს ისე არ უნდა გავიგოთ, რომ ვიღაც ჩვენთვის როლური მოდელი იყოს ადამიანი, რომლისგანაც მივყვებით და იგივე წარმატებას მივაღწევთ. საკუთარ თავთან მუშაობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ სფეროში, იმიტომ რომ ეს სფერო არის პროგრამირება არის თვითგანვითარებადი სფერო. ამიტომ ნებისმიერ ადამიანს, ვინც იწყებს ამ სფეროში მოღვაწეობას, ვურჩევ, რომ საკუთარ თავთან მუშაობის უნარები გაიმჯობესონ, იმიტომ რომ ვერასდროს ვერავინ ვერ გასწავლის იმას, რასაც შენ შენს თავს ასწავლი.